მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემას აგრო სიახლეები, მე გიგა აბულაძე ვარ. მესაქონლეობის განვითარება საქართველოს სოფლის მეურნეობის ერთ-ერთი პრიორიტეტია. თუმცა, ალბათ რთული წარმოსადგენია ამ დარგში შესაბამისი საკვები ბაზის გარეშე რაიმე წარმატებაზე ფიქრი. პროდუქტიული მესაქონლეობისთვის სწორკვებას დიდი მნიშვნელობა აქვს, თუმცა საქართველოში საძოვრების პრობლემა უკვე წლებია მოუგვარებელ საკითხად რჩება, მათ შორის პრობლემები აქვთ სოფელ ტბაში მცხოვრებლებსაც. სოფელი ტბა ერთ-ერთია ტბის თემში შემავალ სოფლებს შორის, რომლის მოსახლეობაც სათიბების დარეგისტრირებას ითხოვს. 90-იან წლებში მიწის რეფორმის შეჩერების შემდეგ მოსახლეობამ სათიბების გადაფორმება ვეღარ შეძლო. ადგილობრივები ამბობენ, რომ სოფელ სულ 7 ჰექტარი სათიბი ფართი ეკუთვნის. მაშინ რეფორმას უკვე რაღაცა, არ ვიცი, დაუდევრობის ბრალი იყო, არ ვიცი, რისი ბრალი იყო, საძოვრების აღრიცხვა არ მოხდა. არ მოხდა საძოვრების აღრიცხვა და დარჩა ეს მოსახლეობა საძოვრების გარეშე. ხო, მოგეხსენებათ, რომ როცა სოფელში ადამიანი ცხოვრობს, იმას აუცილებლად ეს ჰყავს საქონელი. Ну, თუ ყველას არა, დაახლოებით თუ ცხოვრობს 100 კომლი, დაახლოებით ნახევარს ჰყავს. ამიტომ საძოვარი უნდა იყოს. ეხლა რა ხდება კიდე? ამ საძოვრებთან დაკავ, რომელიც საძოვრები იყო ჩვენ მფლობელობაში იყო, გახსნი შედიხარ ვიღაცას დარეგისტრირებული აქვს მიწა კერძო საკუთრებაში. Ану რა ხდება, ვეღარ გაგვი. ჩვენ კუთვნილ მიწებს ვიღაცები იკანონებენ. ხუთა განმავლობაში მოხდება ალბათ გასხვისება ამ მიწების და სოფელი დარჩება არაფრის გარეშე. ტბის თემის სათიბი ტერიტორიები ანდეზიტის, ცხრაწყაროს და თორის მხარეში მდებარეობს. სათიბების გადაფორმების საკითხი კორონავირუსის პანდემიის პერიოდში აქტუალური კიდევ ერთხელ გახდა. ადგილობრივებს სურვილი აქვთ სოფლის მეურნეობა განვითარდეს. მოსახლეობა ითხოვს მიწების სოფელს გადაეცეს. სოფელში ყავს ჩვენ საქონელი, საქონელში უნდა კვება. ქვეყნის გარეშე ხომ არ არსებობს რაცო ხო საქონელი, ჩვენი საკუთარი სათივე. ბარტილი არის მაგალითად 80% 80 და რეგისტრირებული არ არის. ამიტომ გადაეცეს შვილო სოფელს და სოფლის ხალხმა მიხედოს ამ ამბავს. ჩვენ გვინდა რომ ეს იყოს სოფლის სახელზე იყოს, იმიტომ არის ამ ახალგაზრდები სოფელში მსურველები, რომლებსაც ზოგმა გამოთქვა სურვილი რომ ფერმას გავაკეთებო, ზოგმა საღორებს ეს გავაკეთებო. ეს არის სურვილები და ხა რო აქვიდე და დადგა კანონი არა გაქვს, კანონებაში არ გვაქვს და რა უფლებით ჩადგაო, ვერ გააკეთებო. რაღაც უნდა შენობა კონდეს შევიყვანოს საკონები. ეს მიწები ჩვენ გვია დავაკავოთ საერთო მფლობელობაში, სოფლის საერთო მფლობელობაში. Ну, შემდეგ ახლა მოხდება ამის ადგილობრივი მოსახლეობის გამოყენება ნაწილი. ნაწილი შეიძლება მაგალითად გვაქვს ნარუში, გვაქვს პერევალზე. ნაწილი შეიძლება იჯარის წესით ვიღაცას მივცეთ, როცა სხვარი ჩამოყავთ. ეს დამატებით შემოსავალ შექმნის სოფელში და რაღაცა სულ სახელმწიფოზე არ ვიქნებით ჩამოკიდებული. სხვის ტერიტორიაზე დავდივართ. მანქანებით წაყვანა იქიდან შორი გზიდან TV ჩამოდანა. უფრო ძვირი გვიჯდება და უფრო ის არის. არა ხელსაყრელია. და თუ ეს საშუალება იქნება და გავიფორმებდა ჩამო ეს უფრო ახლო არის ჩვენ სოფელთან და უფრო ნაკლები ხარჯები გვექნება. ტბასა და სადგერში ცალცალკე იურიდიული პირები შეიქმნა. სათიბების დაბრუნების მოთხოვნით მათ ქონების მართვის სააგენტოს უკვე მიმართეს. ადგილობრივები ახლა პასუხის მოლოდინში არიან. მხოლოდ ამის შემდეგ გაირკვევა დაიწყება თუ არა ტბის თემისთვის სათიბი ფართების გადაცემის პროცესი. სწორედ და ჯანსაღი კვება მნიშვნელოვანია ადამიანისთვისაც, განსაკუთრებით კი პანდემიის პირობებში, როცა ჩვენს იმუნიტეტს გაძლიერება სჭირდება. სწორედ პანდემია გახდა მიზეზი სოფელ ინგირში მცხოვრები დედაშვილისთვის სათქური გაეკეთებინათ და პანდემიის გამო შეჩერებული სამუშაოებისგან გამოთავისუფლებული დრო სოფლის მეურნეობისთვის დაეთმოთ. პანდემიის დროს სულ უფრო პოპულარული გახდა ბოსტნეულ ბაღჩეული კულტურების მოყვანა და სწორედ ამ პერიოდში გაუჩნდა იდეა ზუგდიდის რაიონის სოფელ ინგირში მცხოვრებ ლარისა ჩანგელიას შულთან ერთად ბოსტნეული კულტურები მოეყვანა. მოგყავს ჩითილები ბოსტნეულის უმეტესწილად, საკმაოდ მოთხოვნადია. არის კიტრი, პომიდორი, ბულგარული, ბადრიჯანი და რა ვიცი, ახლა გადავედით ყვავილებზე, აწი გვექნება ყვავილებიც პლუს ამას. გასაღება უმეტესწილად მოდიან სახლში, აქედან მიაქვთ, ჩვენ არ დაგვაქვს. ეს ძალიან კარგია ახლოს ვართ ქალაქთან და უფრო ხელსაყრელია მყიდველისთვისაც და ჩვენთვისაც. დრო არ გვეკარგება, იმიტომ რომ ჩვენს წასულას მოსვლას უფრო მეტი დრო ჭირდება და ჯობია ყოველთვის ესე და ესე რომ აგვეწყო წელს უფრო კარგია და მომავალში უფრო კარგი შედეგები გვექნება. ცირეს ზომის სათბური თავიანთი ძალებით ააშენეს და ბოსტნეული კულტურების მოყვანა მარტის თვიდან დაიწყო.
დაიწყეს. თებერვალში უკვე დავიწყეთ მუშაობა სათფურში და დავიწყეთ გამოყვანა და ეს უკვე მესამე ეტაპია. ყველას აქვს თავისი ხერხი და საიდუმლოება. თესლი რასაც მოვიპოვებთ არ გვიფუჭდება. ხედავთ ნერგი რა დონეზე არის ჯანსაღი და კარგი. რაც მთავარია, ქიმიკატები არ აქვს და ყველაფერი ბუნებრივად არის. ჩვენ Facebook-ზე დავდეთ და ყველა ვინც იცოდა, ყველა მოდიოდა ჩვენთან. ახლა დღესაც ამ დილით მოვიდნენ, წაიღეს გუშინაც. ყოველ დღე ყავს კლიენტი, ყოველ დღე მოდის. მე ეს არ შეუშლია. არა, არა, არა. არ ყოფნიდა ეს ტერიტორია და აი აქეთ ცოტა რაღაცა, აი აქეთ მქონდა 100 ყუთებში ჩალაგებული, ერთ ყუთში 30 ცალი ჩადის და 100 ყუთი მქონდა დალაგებული იმ სიცივეში და იქით დავალაგეთ. ესენი რომ გაიყიდა, მე შემოვიტანდეთ. დედაშვილი თავიანთ გამოცდილებას გვიზიარებენ და ამბობენ, რომ ჩითილების გამოსაყვანად და მათი კარგი ზრდაგანვითარებისთვის აუცილებელია ნიადაგის წინასწარ მომზადება. ამ შუა დღეზე რო შემოვედი, ესენი სულ ყველა იყო პამიდორი დაწვენილი. და მოვწყე, იქიდან მოვყევი, მოვწყე, მეორე მწკრივზე გადმოვედი, ამას ვწყავდი, მოვიხედი და ჩემი პამიდორი სულ ყველა ფეხზე იდგა და აგერ თქვენც ხედავთ ფაქტის ახეზია ახალი მორწყული. და აი ასეა, ძალიან შრომატევ. გვაქვს ნიგოზი დათესილი. აი ნიგოზი ამოსული, ეს რა ქვია ეკა ამ ნიგოზს? შენი ნიგოზი რა ქვია? გულა ნიგოზია. გულა ნიგოზი და წე დღეს დავურგეთ რამოდენიმე ძირი კიდე გვაქვს. იქით განახებ, შემიძლია შეგიძლიათ გადაიღოთ. სხვანაირი თითა ნიგოზი რო არის ხელით რო იტეხება. აქ ფინიკი გვაქვს დათესილი. აქ აი ვარდები არის დაკალმული. აი ნახეთ, აი ესენი წიწვოვანებია ამაში გაკეთებული და აი ვარდებიც არის და ყველა ის აქვს. უკვე გახარებულია. ამის გარდა მათ ღია გრუნზე წიწვოვანი მცენარეები დარგეს და ამ კუთხით კიდევ უფრო გაფართოებას გეგმავენ. დეკორატიული ნაძვის ჯიშები, ესენი არის ნეილანდები. აი ეს არის ურთხელი, ნამდვილი ურთხელი, რომელიც ძალიან ნელა იზრდება და არის საკმაოდ ძვირადღირებული. ამის გარდა სხვადასხვა ფორმის, როდესაც იზრდება, მე ფორმებსაც ვაძლევთ და საკმაოდ დიდ რაოდენობის მოგროვებას ვერ ვასწრებთ, იმიტომ რომ ისე კარგად იყიდება. მათეო თქმით, თავიდან ვერც იფიქრებდნენ, რომ საქმე ასე კარგად გამოუვიდოდათ და ყველაფერი საოჯახო ბიზნესისა და შემოსავლის წყარო გახდებოდა. კორონამ შეგვიწყო ხელი თუ პირიქით მოხდა არ ვიცი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გაიყიდა. ეს არის ახლა მესამე ეტაპი, რასაც თქვენ ხედავთ. პანდემიის პირობებში ერთიანობა და მათი დახმარება, ვისაც ეს ყველაზე მეტად სჭირდება, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. სწორედ თვითიზოლაციის დროს ეწვიათ ინსპირაცია მარნეულელ ახალგაზრდებს, რომლებმაც გადაწყვიტეს სათბურში ყვავილები გამოიყვანათ, შემდეგ გაიყიდათ და შემოსული თანხით შეჭირებულ ოჯახებს დახმარებოდნენ. მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ მარადიჩის სკოლის მოსწავლეებმა ქველმოქმედების მიზნით სათბურებში ყვავილები გამოიყვანეს. ახალგაზრდები ყვავილებს ყიდიან, თანხით კი სოციალურად დაუცველ ოჯახებს ეხმარებიან. მარადისის საჯარო სკოლის მოსწავლეებმა თავიანთ სათბურში გამოიყვანეს სხვადასხვა ჯიშის ყვავილები, მათ შორის არის გაზანია, რომელიც ამჟამად გვაქვს გასაყიდი, ფასი 3 ლარია, მრავალწლიანი მცენარეა, ძალიან ლამაზია, მზის გული უყვარს, გადარგვა შეიძლება მისი, გამრავლებაც ძალიან ადვილია და გვინდა რომ ამ აქციით დავეხმაროთ სოციალურად დაუცველ ბავშვებს. მემორანდუმი გავაფორმეთ ტყის ენდემური სახეობების მწარმოებელ ასოციაციასთან. მემორანდუმის ფარგლებში ჩვენ თვითონ დავთესეთ 2000-ზე მეტი ყვავილის თესლი და შემდეგ ის ცდილობ როცა გაიზარდა, გავყიდეთ დაახლოებით 700 ლარის ფარგლებში. ასევე კიდევ გვაქვს გასაყიდი და ვაპირებთ რომ ეს მთლიანი თანხა მოვახმაროთ სოციალურ დაუცველ ბავშვებს და მოზარდებსაც. სკოლის მოსწავლეები კვლავ გეგმავენ სხვადასხვა აქციის ჩატარებას. მათი მიზანი სოციალურად დაუცველი ოჯახებისა და სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვების დახმარებაა. ევროკავშირი, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო და FAO ახალი კორონავირუსის COVID-19 პანდემიის პირობებში ფერმერთა მხარდასაჯერად საგრანტო კონკურსს აცხადებენ. ევროკავშირის დაფინანსებით 3.200.000 ლარია გამოყოფილი. წვეთოვანი სარწყავი სისტემების შესაძენად და დამონტაჟების თანადაფინანსებისთვის.
გრანტის მისაღებად მსურველებს განაცხადის შეტანა 30 ივნისამდე შეუძლიათ. თანადაფინანსების მიღება შეუძლიათ ბოსტნეულისა და კენკრის მწარმოებლებს, რომლებიც ქვეყნის მასშტაბით 22 მუნიციპალიტეტში საქმიანობენ. ეს მუნიციპალიტეტებია: ლაგოდეხი, ყვარელი, გურჯაანი, დედოფლისწყარო, სიღნაღი, თეთრიწყარო, მარნეული, ბოლნისი, წალკა, დმანისი, გარდაბანი, ახალქალაქი, ნინოწმინდა, ბორჯომი, ახალციხე, ასპინძა, ყაზბეგი, დუშეთი, ქედა, ხელვაჩაური, ხულო და შუახევი. საგრანტო პროგრამის ფარგლებში თითოეულ ბენეფიციარს საირიგაციო სისტემის შეძენისა და მონტაჟის სრული ღირებულების 75% დაუფინანსდება, არაუმეტეს $5,000 ეკვივალენტი ლარში. მიმდინარე საგრანტო კონკურსის შესახებ დეტალური ინფორმაციის მიღება და რეგისტრაცია შესაძლებელია ვებგვერდზე faugrants.gr. ასევე შეგიძლიათ დაუკავშირდეთ საიტზე მითითებულ რეგიონალურ კოორდინატორებს. იჩქარეთ, შემოიტანეთ განაცხადი და მიიღეთ თანადაფინანსება წვეთოვანი სარწყავი სისტემების მოსაწყობად. გაზარდეთ წარმოება და მიიღეთ მეტი შემოსავალი. ესე იგი, დაპირების სამებრ გადმოდივართ ახლა ქალბატონი თინათინის გასაცნობად, ბებია ჩემის. გამარჯობათ ქალბატონო თინათინ, როგორ ბრძანდებით? მადლობთ, კარგად. ესე იგი, როგორც მაყურებელს შევპირდით, შენ უნდა გვესაუბრო ახლა ეზოში მყოფ ფლორაზე, ყვავილებზე, რომელიც გაქვს და მე კიდე რა ცოტა თვალი შევულოთ ბოსტანსაც, რომელსაც ჩამოსვლის მე მაინც აკეთებ ხოლმე. ესე იგი, გითხარი ახლა ეზო შემოვედით და მოვნებით გეტყვიბებო. ეს არის ჩვენი ეზო, ჩვენი სოფელი, რომელიც ძალიან მეყვარს. ამ სოფელში გავატარე ბაბუაშენთან შეუღლებიდან უკვე ივლისის თვეში 50 წელი, რომელიც შევიყვარე და ძალიან მეყვარს. მიყვარს ეზო სილამაზე, მიყვარს ძალიან ყვავილები და შეძლების დაგვარად, როგორც ვახერხებ, როცა ჩამოვდივარ, ყოველთვის ფუსფუსებ ეზოში ჩემი შესაძლებლობის და გაჩვენოთ ჩემი ყვავილები. ზოგი სახელი შეიძლება ზუსტად არ ვიცოდე, შემეშალოს, ამიტომ არაუშავს გაპატიებთ. აი, ეს არის შემოდგომის ყვავილები. ჯერ გეტყვით, რომ აი აქ რაც არის, ეს იყო მე უკვე დამხვდა თუთის ხე, რომელიც იყო ძალიან დიდი და შემდეგ დახმობა დაიწყო და შარშან ბაბუამ ეს ხე მოჭრა. ეს არის თუთა, დიდი თუთა. ამ თუთ როდესაც მოჭრა, შიგნით ნახეთ, რომ იყო დიდი ფუღურო. ესე ამ დონეზე მომეჭრა, ერთი აქ არის, ერთი აქ არის და ზევითაც გაჩვენებ შემდეგ, რომ ესე და ჩავყარეთ პატივიანი მიწა და ჩავთესე ყვავილები, ჩავრგე და ჩავთესე. ეხლა ამოსულია იქ ულამაზესი ყვავილები, ჯერ არ ჩანს, აი გაჩვენებთ ისე. აი ეს არის ულამაზესი ყვავილები, აი ესენი გაიზრდება, უფრო ხშირია, მე გადავრგავ, რომელიც ყველა ფოთოლში ისხავს ყვავილს, ესე ლამაზი ყვავილებს, წითელ ყვავილებს. ასევე აი აქ ზემოთ, აი ესე, ეს არის ზედა ეზოს ქვედა მხარე, ბაბუამ ზევით მიწა მოჭრა და გადმოვყარეთ ეს მიწა, დავყარეთ ამ ნაყარ მიწაზე, დავრგეთ. აი გვაქვს იქაც ბარდები, აგავები. ეხლა ჯერჯერობით გაზრდილი არ არის, აყვავებული არ არის, თორემ ულამაზესია. ესენი არის შემოდგომის ქრიზანთემები. აი ეს მომიწნა ბაბუამ, რა თქმა უნდა ბაბუას ხელშეწყობით ვაკეთებ. ეს მოვწანით ესე, რომ უფრო რაღაც მოსაწონი იყო ჩემ თვალში და აქეთ მხარეს გვაქვს. გაზაფხულზე არის ადრე, აი ახლა უკვე, და ეს არის ნარციცები, ძალიან ულამაზესი თეთრები და ყრიჭლები. აქეთ მხარესაც ესია, აქეთაც ესია. და ესე აქედან ავდივართ ჩვენ, შევდივართ ჩვენ ისკარში, დასასწრია და ავდივართ შემდეგ ზემოთ ეზოში. აი აქ გვაქვს, აი ეს ძალიან კარგი, ნუ რა ქვი, არ ვიცი, მაგრამ ისხავსზე ბამბუკივით დიდ ჰეროებს, ჰეროებს, რომელიც ძალიან ლამაზია
და როცა ეს რა არის ეს მოთხოვნა ესეც ძალიან ულამაზესია ძალიან მომწონდა ესეც ყვავილია ულამაზესი ბერიკო ამაზე ჩამოეკიდება ესე დიდი წითელი ყვავილები ესე ხესავით იზრდება ძალიან ლამაზია ეს არის ვარდი ულამაზესი ვარდი ცოტა სუნი აქვს ძალიან სუნი არ აქვს მაგრამ ვერ ვიმეტებ და წელს აუცილებლად უნდა გავიმეტო და ტელევიზორში მოვისმინე უნდა გასვლა თურმე ვარდი შემოდგომაზე ნოემბერში და მოაქვს ძალიან ბევრი ყვავილი შემდეგ და უფრო ეხლა წელს სიცივეებია ძალიან იმდენი ძალიან ბევრი ყვავილი არ აქვს მაგრამ მაინც ძალიან ლამაზად აი როგორი ლამაზი დიდი ყვავილები აქვს ძალიან ლამაზი ამის ქვეშ მაქვს ესეც ბაბუამ და ჩემმა გიგუნამ ესე შემოვაყოლეთ ქვები ეს სილამაზე გავაკეთე და აქაც ჩარგული მაქვს გიორგინები და აი ესენი არის გაიზრდება ძალიან დიდები იქაც ამაქვს ესენი ეხლა არ არის და ზაფხულზე თუ იქნება ამის შესაძლებლობა კიდევ გაჩვენებ გაიზრდება დიდი ძალიან ლამაზ ყვავილებს იკეთებს რომელიც საღამოს 5 საათის შემდეგ დაიწყებს გაღვიძებას გაშლას მთელი ღამე არის ძალიან ულამაზესი აქვს შუქი არის და ხედავ და დილის 11 საათზე უკვე დაძინებას იწყებს მაგრამ დაძინების დროსაც ძალიან ლამაზია. კარგი, ეხლა გადავინაცხოთ ზემოთ ეზოში უკვე რომ მოვასწროთ. ხო, ეხლა ავიდეთ ზემოთ ეზოში. ეხლა ამოვედით ზევით ეზოში ჩვენი სახლის წინა მხარეს სადაც აი გვაქვს ძველი ჩემი მამამთილის ადრე ბაბუის მოტანილი მისი ხელით გათლილი ქვის მაგიდა რომელიც იქეთ იყო სხვაგან და აქ გადმოვიტანეთ და ასევე ქვის გათლილი აი ხედავთ დასაჯდომი და ალბათ დასაწოლიც იმ დროს ისვენებდნენ ზე სოფელში ერთიანი ქვის ხო ერთიანი ქვის ხო ესეც იგივე აი უყურეთ აი ეს ჩემი ულამაზესი ვარდები ესენი 1 2 4 6 მე გავახარე მერე თვითონ აი ულამაზესი ვარდები და შემოდგომაზე მე გაიშლებია ესენი აქ იყო ნარციცები მე იყო აი აგერ არის ტიტები ძალიან ლამაზები აი ტიტები რომლებმაც დაამთავრეს უკვე ყვავილობა დაამთავრეს ყვავილობა აი ესაც ტიტები არის ესე ძალიან ლამაზი ძალიან კარგი მაქვს ასევე აი ეს აკაჩუები აი აჩვენებებიკო აი ნახე რომელსაც ქონდა ულამაზესი ყვავილები ძალიან კარგი ახლა უკვე დაიყვავილა მაგრამ ეს არის მისი სათესლეები მაგრამ ეს ახლა რომ მომწიფდება წითლად გადაიშლება წითელი თავისი კაკლებით და ისი ძალიან ლამაზია აი აქ ბაბუამ ჩამირგო ესა რომელშიდაც აი ეს ყვავილები შარშან მოვიპოვე და მოვიტანე არის ყვითლები ძალიან ლამაზები და აი ესე რაღაც ჩემი იმით ჩავრგი ამაში და ძალიან ლამაზი ეს არის ხვიარა ყვავილი ყურძნის მტევნებივით იასამნისფერი ფოთოლი მე საერთოდ არ იქნება იასამნისფერი მტევნებივით ესე დიდი ყვავილები ჩამოეკიდება და არის ძალიან ლამაზი სურნელოვანი და ძალიან კარგი ეს არის ვარდი ძალიან სუნიანი ძალიან ლამაზი აი ეს არის ჩემი ახალგაზრდობიდან შემდეგ თითქოს გადაშენება დაიწყო რახან ვერნივაქციე ყურადღება მაგრამ 1-2-3 წლის წინ აი უყურეთ რა ლამაზია აი ბებო ნახე გადაიღე აი და თან რა ნახე რა სუნიანია აი არაჩვეული სამწუხაროდ მაყურებელი ვერა ხო არა უშავს მაგრამ ეს გამოვაშენე და ძალიან ლამაზია ამას ესეთი უფრო ხვიარა მაღალი ვარდია თითქოს ველური მაგრამ ძალიან კარგი და გავაშენე და გავიყვან სულ ბოლომდე. ესაც აი შემოფარგლული გვაქვს ესე. ესეც ბაბუამ გავაკეთებინე ასე და გამიკეთა მასაც უყარს ძალიან. აი ესენი, აი უკვე წამოღებული აქვს, ნახეთ. აი ბებო, შენი ციგარი. აი უკვე წამოღებული, ესენი გაიზრდება მაღლები, ყვითელი ყვავილები იცის, რომელიც დილით რო გათენდება რიჟრაჟი შემოა დაიწყებს. გაშლას და ძალიან ლამაზი აი ესე უყურე სამ ადგილზე მაქვს ესე ეს არის სატალავე ვარდი ძალიან ლამაზი ძალიან სურნელოვანი აი უკვე დაიწყო ცუდი ამინდები იყო ხალხებიო დაცვენა დაიწყო უკვე და დავთვალე და
48 ხო ბაბუა 48 ვარდი ქონდა. ზედ ძალიან ლამაზი გამოიშალა მაინც ამ სიცივეში და კარგ პირობებში არა. ჩამოვედით ეხა ბოსტანში და მოკლედ მოგვიყევი შენი ბოსტნის შესახებ, რა გვაქვს აქ? მოუყვები ნამდვილად, ეს არის დიდი ტერიტორია არ არის, მაგრამ ჩვენთვის საკმარისი. აი ეს არის ჩემი, აი ესე კვლებად დაყოფილი, დამიმუშავა ბაბუა. აქ დავთ ესე მიახური, აი უყურებ თქვენ, აი უყურებ და კარგად ამთიანად ამოცული ბალახი ცოტა გამოვაცალე და დარჩენიც არის. ეს არის მეორე კვალში ცერეცო, ცერეცოსთან ერთად ზაფრანის ყვავილი, რო ვიცით ჩვენ. აი ის დავთ ესე, იმიტომ რომ ცერეცო მალე აღარ იქნება და ესეთია, საერთოდ ბევრჯერ უნდა დათესო, ამიტომ აქ ზაფრანად დავთ ესე. ესა აი ქარის, ეს არის ქინძი მესამე კვალში. აი ქინძი რა კარგია და რამდენი გვაქვს ჩვენ საკმარისზე მეტი, თუ კი სხვასაც მივაწოდებთ ალბათ. ეს არის ოხრა ხუში. აი ესა, აი რა კარგად არის ახალი ოხრა ხუში, წრევანდელი ძველი კიდევ მაქვს უკვე. ოხრა ხუში ისეთია, ქინძი ბებია, სულ უნდა თესო. თითქმის ყოველ რო დათესავ და ამოვაო ჩემმა დედამთილმა იცოდა, ისე უნდა დათესო ახალიო, იმიტომ რომ ის მალე ამოდის, მალე იზრდება და მალე უკვე ჩაშტება, გაიკეთებს თესლს და მალე მალე უნდა თესო. ესე იგი ხშირად უნდა თესო და ოხრა ხუში დაითესება ახლა და მთელი წლის მოსავალია თითქმის. გაგვაქვს პამიდორი დათესილი, აი პამიდორები, თანვე მიუსვეთ ეს ჩხირები. აი ესენია პამიდორები ბებიკო, აი ესენი. ხოდა ახლა გასამარგლია რა თქმა უნდა, მაშინ მაქვს კიდევ წითელი სუფრის ხალი, არაჩვეულებრივი კარგი, მერე გავშლი ერთად არის და გადავრგავ, ასე ქვია. აი აქ მაქვს ბებიკო უბრე კიტრები უკვე ამოსული, აი კიტრები აქ, აი აქ, აქ ყველგან. აქაც კიდე ოხრა ხუში თავყარე რო იყვეს ესე და ისე სულ კიტრები და ძალიან კარგია ეს ადგილი ახანა თვითონ. მე რასაც ვძლებ ამას ვულივ პატრონობ და ჩვენთვის იმდენი მოდის რომ ჩვენ რო ჭამოთ რასაც ქვია ჩვენი მოწეული უაზოტო ნამდვილ მიწაზე მოყანილი და არ იქნება გაჯერებული ძალიან ბევრი რაღაცა ქიმიური რაღაცები და რაღაცები, ესენი ყველაფერი ჩვენი საყოფი რო ჩამოვდივართ ფუსფუსზე და ძალიან გვიყვარს ჩვენი სოფელი. ქვევით გვაქვს თითა, იქეთკენ ცოტა გავიწიოდებოდა, იქიდან გადაიღე თითა ყურძენი. აქ გვაქვს ლობიო და სიმინდი, ახლა უკვე აი ლობიომ უკვე წამოიღო. შემოდგომის უგემრიელესი ბათუმელას რო ვეტყვით იმ დაგვარია, ოღონ შემოდგომის ლობიოა გვიან წიფს და ძალიან კარგია, პარკად ძალიან კარგია ახლა. ხო, მე მგონი საინტერესო იყო ეს მიმოხილვა და მადლობა შენ რო გაგვიწია გიდობა. დაგემშვიდობებით ამით. ნახვამდის. ნახვამდის, ნახვამდის. ესე ამით გემშვიდობებით, აქ ვაკეთოთ რომ ჩვენი დღევანდელი და სხვა ყველა გადაცემის ნახვა შეგიძლიათ ჩვენი Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე აგროგარემო TV და ვებ გვერდზე agrogaremo.gr. ნახვამდის. ევროკავშირი, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო და FAO ახალი კორონავირუსის COVID-19 პანდემიის პირობებში ფერმერთა მხარდასაჭერად საგრანტო კონკურსს აცხადებენ. ევროკავშირის დაფინანსებით 3.200.000 ლარია გამოყოფილი წვეთოვანი სარწყავი სისტემების შესაძენად და დამონტაჟების თანადაფინანსებისთვის. გრანტის მისაღებად მსურველებს განაცხადის შეტანა 30 ივნისამდე შეუძლიათ. თანადაფინანსების მიღება შეუძლიათ ბოსტნეულისა და კენკრის მწარმოებლებს, რომლებიც ქვეყნის მასშტაბით 22 მუნიციპალიტეტში საქმიანობენ. ეს მუნიციპალიტეტებია: ლაგოდეხი, ყვარელი, გურჯაანი, დედოფლისწყარო, სიღნაღი, თეთრიწყარო, მარნეული, ბოლნისი, წალკა, დმანისი, გარდაბანი, ახალქალაქი, ნინოწმინდა, ბორჯომი, ახალციხე, ასპინძა, ყაზბეგი, დუშეთი, ქედა, ხელვაჩაური, ხულო და შუახევი. საგრანტო პროგრამის ფარგლებში თითოეულ ბენეფიციარს საირიგაციო სისტემის შეძენისა და მონტაჟის სრული ღირებულების 75% დაუფინანსდება, არაუმეტეს $5000 ეკვივალენტი ლარში. მიმდინარე საგრანტო კონკურსის შესახებ დეტალური ინფორმაციის მიღება და რეგისტრაცია შესაძლებელია ვებგვერდზე faogrants.gr. ასევე შეგიძლია დაუკავშირდეთ საიტზე მითითებულ რეგიონალურ კოორდინატორებს. იჩქარეთ.
შემოიტანეთ განაცხადი და მიიღეთ თანადაფინანსება წვეთოვანი სარწყავი სისტემების მოსაწყობად. გაზარდეთ წარმოება და მიიღეთ მეტი შემოსავალი.